მეერთე ტურის შეხვედრა გამართება საბურთალო მასპინძლობს ქუთაისის ტორპედოს და გაარკვევენ გუნდები უკეთესის ვინაობას. რთული სიტუაცია ტორპედოში, არ არიან დღეს ძირითად შემადგენლობის მოთამაშე. აღმდეგ მაშინ რთული დაიწყო ამასობაში შეხვედრა, დაიწყეს სტუმრება, მაშინ ვერ მოახერხებს როგორც ჩანს შეხვედრის გაგრძელებას. ეს რა თქმა უნდა ძალიან სამწუხარო, აქ მოედნენ, შევიდნენ უკვე საჯარიმოში, საბურთალოს მოთამაშეები დარტყმა და კუთხური პირველ კუთხურს უკვე ოდება საჯარიმოში, აქ შეიძლებოდა ამ ბურთზე იური ტაბატაძე იხსნებოდა. იური ტაბატაძე, რომელსაც 6 გოლი აქვს მიმდინარე სეზონში გატანილი, მას მხოლოდ თავის თანაგუნდელებიდან ჯობია დიმიტრი მადრინჩენკო, რომელიც 7 გოლით გამოირჩა ერთი ბურთამაშები. არისკავენ. აი ეს ახლა იყო ძალიან სარისკო ეს გადაცემა. გოჩოლეიშვილი იქ ტაბატაძე იხსნება, შეიძლება უკვე გადაცემის გაკეთება. მარჯვნივ გადაიტანა აქ ბურთი, შულაია დარტყმა და 1-0. 1-0 საბურთალო მოახერხა გოლის გატანა, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო დაუშვეს მოედნის ცენტრში ტორპედოს მოთამაშებმა, საბურთალოებმა მოახერხეს აი ფავორიტის სტატუსის გაითამაშეს. ძალიან კარგად საბურთალოს მოთამაშემა რიცხობრივი უპირატესობაც ჰქონდათ. კარგად გადაიყოლია ბოჭორიშვილი ტაბატაძემ, თუ შეამჩნიეთ ესეც. და იქ შულაიას გაუთავნა აღმდეგ თამაშის წესი და არ იყო მარტო ერთი მოთამაშე მის წინააღმდეგ, ორი მოთამაშე ებრძოდა მას და არ იყო ადვილი ტაბატაძისთვის ბურთი შენარჩუნება. კარგი ეპიზოდია შულაიას გადაცემა და არ არის აქ თამაშგარე მდგომარეობა. თუ არ არის, მაშინ გოლია. გოლია და მოედანზე ცვლილებაზე შემოსულმა ოგაგა ოდუკუმ შეძლო გოლის გატანა, მისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი გოლია. 18 წლის ნიგერიელმა მოახერხა გოლის გატანა. აქტიურობდა ოდუკუ ისედაც. გაიტანა მან გოლი. აი ნახეთ ეს ეპიზოდი კიდევ ერთხელ. ნახეთ კიდევ ერთხელ 43 წუთზე. მალის გადაცემა შულაიამ გოლს პლუს უკვე პასი დაუმატა აქ. ვერ ითამაშა. დალოთა უპირატესობა უკვე დამაჯერებელია შულაიას და ოდუკუს გოლები. აქ შულაია მორიგი გოლის გატანა ცდილობს და იური ტაბატაძეს დააყდა. შესაძლოა საგოლე ეპიზოდითაც დასრულდეს. ძებნიაური კარგი გადაცემა შულაია და მესამე გოლის გატანა. გაწოდება საჯარიმოში და 3-0. 3-0 შოთან ონიკაშვილს გააქვს ბურთი მეტოქის კარში მოედანზე ახლად შემოსულს. მოკლედ 3-0 და ეს უკვე დამაჯერებელი დღევანდელ შეხვედრაში. აი ნახეთ ეს ეპიზოდი. ყველას აჯობა. სრულდა კიდეც დღევანდელი შეხვედრა, რომელშიც საბურთალო მოახერხა ქუთაისის ტორპედოს.